Ყოველთვის მოგესალმებით, ხო? სურათების სახით უკვე ჩემ Facebook გვერდზე. უკვე ქონა დადებული, არსებული პროცესი მოიცავს და პროექტი იატაკის გათბობას არსებულ გათბობის სისტემაში. ჩანართ, ანუ ახალი სიტუაცია არაა ეს. ფენაზე ვაგისთან წარმოიდგინეთ. უკვე შეიძლება ითქვას დეფიციტში არსებულ გათბობის სისტემას, სადაც 6 რადიატორი გვაქვს უკვე. ჯამში შეიძლება 10-იც იყოს. ხო, იმის გათვალისწინებითაც აი ორი ისტორიული მილი მოდის აი აქედან ოდე, ხო? რა თქმა უნდა, ჩვენი სახე ყოველთვის არის და მე არ მაინტერესებს ვიღაც ბოდიალობს, ხო, ამაზობაში ეს არის აუცილებელი. გაფართოების კოეფიციენტი სტატუსში არა? ხო, ვიღაც ბოდიალობს იქ. ტიაშ გაიტანს და ასე შემდეგ, ნუ ბოდიალობთ. ისწავლეთ ერთ ჯერ სამუშაოდ, ეს არის აუცილებელი აქცენტირება, აი, აქაც გავყვებით კაუჩუკით. ნუ ბოდიალობთ, ეს იგივეა რომ, ხო, სიაშკას უდავასხოთ იატაკის გათბობის ზედაპირზე. დემპერილს, ხო, დემპერილი ეგრეთ წოდებული სარტყელი ლენტა არ ჭირდებაო, იმიტომ რომ ის ბეტონში გაფართოვდებაო. ხო, ამასაც ხო ვიღაცა წამოაყრანტალებს, ხო, თუ წამოაყრანტალებს, რა ვიცი, როგორც გინდა დიალექტურად, ხო, კუთხურად ისე, ასე ვთქვათ, შეთხზით, ამიტომ ამასობაში ნუ თხზავთ, ხო, აი რაღაცა მოთხრობებს. ერთჯერ და სამუდამოდ, ხო? ჯერ ესეთი ალუმინით არმირებული და აუცილებლად გაფართოების კოეფიციენტის გათვალისწინებით. იატაკის გათბობა გვექნება კიდევ ერთი და რა ვიცი, აბა თუ ვინ გამოიცავს ეს რა არის, ხო, მასობაში მომავალი მილები არის, ეგრეთ წოდებული მიწოდება და უკუსვა რა იქნება აქ და რატო იქნება, ამასობაში გაგრძელება, ხო, 150 კვადრატი არის, ამასობაში ერთი ჯგუფი კოლექტორული, თავისი შემრევით, თავისი კვანძით, თავისი გამანაწილებელი, ეგრეთ წოდებული კლაპანით შერევა თვალად ახორციელდება, მოსვლიანი იქნება თვალიანი ჯერ კიდევ არ ვიცი ფიქრობ, ამასობაში ერთი იქნება იქ, ერთი იქნება იქ. მეათ მოთავსება თერმოსტატებით მართვით, აუცილებელი არის ეს ფაქტორი და აი XPS-ი ხო ამასობაში. XPS-ი. კი ბატონო, 5 სანტიმეტრიანი, გვეძლევა საშუალება აქნება გარყვნებით, ამასაც ვიხილავთ ნელა თამიდელურით ხა ეს. ვიდეო საწყისი არის, პროექტი საწყისი არის და ეს დავიწყეთ, ხო? სურათების სახითაც რა ვიცი დავუწყო, ხო? იმიტომ რომ ამის ქვემოთ არის ეგრეთ წოდებული შავი პირი, დასხმული არის სიაშკა და შემდეგ არო უკვე ამ სტორპიზე, ხო, ნოლზე. ესეთი სუბტანოლი ეს არაა, ხო, სუბტანოლი უკვე ზედაპირი იქნება. მაგრამ ამიტომაც აი ასეთი არის, ხო? ეს არის შავი პირი ამასია, ხო? კი ბატონო, აი ზუსტად ესაა შავი პირი, დასხმული შავად, მე დემპერი და მე უკვე აუცილებლად XPS. ვინაიდან მე პერიმეტრში კიდევ უნდა გამოყვეთ და ყველა ეგრეთ წოდებული გადამა სადაც არის, ხო, ჩაჭრა და ეგრეთ წოდებული აი ზამოკი ამასია, ხო? შეკრა არ იქნება, უნდა ამოვასოთ, ვინაიდან არ უნდა ჩავიდეს სიაშკა, ვინაიდან ის უნდა გაფართოვდეს ზუსტად აი ამასებულ დემპერზე. მაგიტომაც არის, ხო, მოცულობა იატაკის გათბობის, ხო, არა მხოლოდ მილის ჩაკონტროლება, არამედ მთლიანი პროცესები, ხო, შრომატევებია, თითოეული ლისტი უნდა დავატებოთ და ამასობაში კიდევ ერთი ვიზახოთ, გასწინ ეგრეთ წოდებული, ხო, აი ეს ეგრეთ წოდებული ზუსტად ზამოკი ამასია, ეს ხო, ქართული ამოჭრა, კიდევ უნდა ამოვიღოთ. დავაფიქსიროთ კიდე, პერიმეტრში უნდა დავაფიქსიროთ, მე მოვჭრათ, ამასობაში გარყვნებით გავყვეთ, გარყვნებით. სხვა ყველაფერს ამასობაში მე უკვე გახსნის პროცესში, რა თქმა უნდა, ეს გაითვალისწინეთ, პატიცემულო დამკვეთება და მემონტაჟებსაც გეხებათ ეს 4 მეტრა, ხო, ვინაიდან ერთიან პიროგში, ხო, ეგრეთ წოდებული პიროგია, რა თქმა უნდა, დაისხმევა, ვერ მიიღებს ვერანაირად ის მდგრადობას, რაც აურო მაგარი სეტკები და იქ სეტკია ჩავაყოლო და არმირებას გააკეთებს, ზღაპრებია. ამიტომ 4 მეტრა და ეგრეთ წოდებული დეფორმაციული ხაზი. ვინაიდან უნდა გაიყოს კონტურის და კონტურის მიღმა, ამ ხაზის მიღმა უნდა იყოს ერთი კონტური, ხაზის იქით მეორე კონტური. ამას კი ეგრეთ წოდებული, ხო, დეფორმაციული ხაზი 4 მეტრაში, ყოველ 4 მეტრაში ეს არის ბეტონის თვისება და არა ზადას, ხო? ასე თქვა დილი ხორი, წყალებში, ამიტკენა დილი ხორი და მოგონება. მე ასე ვიცი და სეტკა ჩააღოლეს სიმონ და არაფერი არ დაიტკლიცებაო, რაღაც. ნუ ბოდიალობ კიდევ ერთი ვიზახ, მემონტაჟებო. ხო, მემონტაჟების არ ახათ, იმიტომ რომ როცა ბოდიალობს ადამიანებო, მინუ, ხო, ეგრეთ წოდებული პოლიპროპილენი არის. მე რა ვარ, არმულით არმირებულია, მას აქვს გაფართოების კოეფიციენტი, ამიტომ ყველა ძალიან ყოველ მუხს, ყოველ სამკაპს, ყოველ ეგრეთ წოდებულ დაერთებას სჭირდება ზუსტად აი ეს 12 მილიმეტრიანი კაუჩუკი, წერტილი. ნუ ბოდიალობს კიდევ ერთი ვიზახ. თანაშემ დასრულებულ სახესაც რა თქმა უნდა ვიხილავთ. დემპერული ლენტა, ხო, ესეთი მოგონება არის, წებოვანი, კი ბატონო, ჩვენი მოგონება არის, ვინაიდან ფასებში რასაც ყიდით თქვენ. არ ვიყიდე მე იმას, არ შევიძე რა, ხო, ამას ჩამოვარდება ვერანაირად, იმიტომ რომ წებოვანია და მშვენივრად ფიქსირდება ეგრე. აქ კიდევ იქნება 7 სანტიმეტრი დასხმა სულთანოში. ეს უკვე იქნება სულთანური და კერამოგრანიტის ზემოდან. აი ესეთი სახით ეგრე. აწარმოებს ეგრე, ხო, ეგრე. კაფით, სამონტაჟო კაფი არის, სამონტაჟო კაფი, რომელსაც ახორციელებთ დაწებებას. მე უკვე დავყვებით კიდე
ამიტომ ხელშემატებადი პროცესია, ხო? უნდა დავყვეთ. ამასობა შეიძლება გამოგჩეს, სიცარიელი არ უნდა იყოს. იმის ქვეშ. მიანა კიდე არის ტერმინოლოგია, დააწება სიაშკაოლა, დააჭერს. არაფერს არ დააჭერს, ის უნდა იყოს დაფიქსირებული. ამიტომ კიდე დავყვებით მე და სადაც სიცარიელი იქნება, ანუ ჩასვლა, იქ ეგრეთ წოდებული სოკოები. აი ეს პატივცემული ამას ქვია ჩვენ ენაზე სოკო. ხო? საჭმელი სოკო არა ეს. საჭმელი აგერ ახლა ცოტა ხანში დამპირდა. ხო? თეატრიდან. ამასობაში და წამოვა. იქიდან აი ჩვენთვის სოკო ესაა. გაიხრიტება და ფიქსირდება. არცაც სიცარიელი არ უნდა იყოს. ჯერჯერობით ამ ნოტაზე დავასრულებთ. და მე როგორი მოგსოვე, ხო, ეგეც უდებული კონტურებით, თავის შემრევე ჯგუფებით ორი კოლექტორი ჯგუფი გვექნება, კიდევ ერთი ვიზახი ერთი აქვს თავის თერმოსტატიკური პროცესორად მართვით, თერმოსტატიკური მართვა, ანუ წყლის ტემპერატურა ეს არის შერევა, თერმოსტატიკური მართვა ეს არის ტემპერატურის კონტროლი.